მოგესალმებით ყველა ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით არხზე ვიდეო lessons. მე ვარ მიშო და დღეს მე მინდა გასწავლოთ თუ როგორ შეგვიძლია ძალიან მარტივად თანამედროვე სისტემაში გავიგოთ თუ რა დონის შეფასება აქვს პროგრამულად, ოფიციალურად Windows-ის მხრიდან ჩვენს კომპიუტერს და მის კომპონენტებს. ვისაც გახსოვთ Windows 7-ზე იყო მსგავსი კონფიგურაციის შესამოწმებელი აპლიკაცია, უშუალოდ ჩამონტაჟებული Windows 7-ის სისტემაში, სადაც თქვენ შეგეძლოთ მაქსიმალური ქულის რაოდენობით, რომელიც 10-ით განისაზღვრებოდა შეგეფასებინათ თქვენი კომპიუტერი და გენახათ რა დონის პერფორმანსის წარმადობა აქვს თქვენს ასე ვთქვათ კომპიუტერს. თანამედროვე ასე ვთქვათ სისტემაში მსგავსი რაღაცა აღარ არის სამწუხაროდ, მაგრამ არის სპეციალური ბრძანება, რომელიც PowerShell-ის მეშვეობით შეგიძლიათ გააქტიუროთ და ნახოთ. პირველ რიგში იმისათვის, რომ ეს ყველაფერი ნახოთ, ჩართეთ PowerShell-ი ადმინისტრატორის სახელით. ამის შემდგომ სპეციალური ბრძანების გრაფაში ჩაწერეთ შემდგომი ტეგი. ეს ბრძანება, რომელიც მითითებული იქნება ვიდეოს აღწერაში. შემდგომ კი უბრალოდ დააჭირეთ Enter Relax. და აი აქ თქვენ მეგობრებო ხედავთ, რომ პროცესორის შეფასება არის 9.2, 3D კორის, ანუ ბირთვების მიერ შეფასება 3 core არის 9.9, დისკები, მყარი დისკები იქნება ეს SSD M2 HDD 7.4, გრაფიკული, ასე ვთქვათ, ვიდეო აპარატი არის 9, მემორი, ანუ ოპერატიული 9.2, საერთო შეფასება კი არის 7.4. ეს იმის გამო არის მეგობრებო, ეხლა რომ მე ჩემი კომპიუტერი ძალიან გადატვირთულია, უამრავი ინფორმაციაა ჩაწერილი მასზე. სტანდარტულ შემთხვევაში მე მაქვს დაახლოებით 8.2 შეფასება, მაგრამ 7.4-იც არ არის ცუდი. ეს ყველაფერი თქვენ გაძლევთ ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რა კონკრეტული კომპონენტი არის უფრო მეტი მაღალი წარმადობის და რომელი იძლევა, ასე ვთქვათ, იმის ეჭვებსა და ასე ვთქვათ, იმის უკვე იმაზე ფიქრის საშუალებას, რომ ნელ-ნელა ესა თუ ის დეტალი არის შესაძლებელი მეგობრებო. აქაც თქვენ ხედავთ, რომ სწორედ disk core-ზე მაქვს ყველაზე დაბალი ქულა, გამომდინარე იქიდან, რომ ჩემი დისკები ძალიან გადატვირთულია და საკმაოდ დიდი რაოდენობით ინფორმაცია მათზე შენახული. რამოდენიმე ტერაბაიტიც კი. ამას არ აქვს მნიშვნელობა, ASM მარტივად ერთი პატარა ბრძანების მეშვეობით სრულიად უფასოდ PowerShell-ის დახმარებით, რომელიც Windows-ის ფუნქციაა, თქვენ შეგიძლიათ მეგობრებო Windows 7-ში არსებული ფუნქცია გააქტიუროთ, როგორც 10-ზე, ისე 8-ზე, ისე 11-ზე და ნახოთ თქვენი კომპიუტერის შეფასება. დღეისათვის კი სულ ეს იყო, რაც თქვენთვის უნდა მესწავლებინა და შემომეთავაზებინა, როგორც ვიდეო გაკვეთილი, ერთგვარი პატარა ხრიკი, რომელიც Windows-ში დაგეხმარებათ თქვენი კონფიგურაციის შეფასებაში. ყველას კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან დიდ მადლობა ჩემო მეგობრებო ყურადღებისათვის. თუ რომელიმე თქვენთაგანს გექნებათ რაიმე სახის შეკითხვები, თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ ეს შეკითხვები კომენტარებში, ან დამიკავშირდეთ მე ჩემი სოციალური ქსელის დახმარებით და ყველა თქვენგანს შეძლების და გვარად შევეცდები, რომ გაგიწიოთ დახმარება ან კონსულტაცია ამა თუ იმ თემასთან დაკავშირებით. ყველას კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან დიდ მადლობას ყურადღებისათვის.